მოკლედ, ჩემო მეგობრებო, ხშირად ვიკრიბებით ხოლმე, მაგრამ ვიდეო არასოდეს არ გადამიღია. ეხლა სამივე დაძმანი ვართ ერთად. და მოკლედ, ეხლა დედას ვკითხავთ, აი რა შეგრძნება აქვს, როცა სამივე ვართ ერთად უკვე მოხუცები. უფროსი შვილი ვარ მე, დედას უფროსი შვილი. მერეა დათო, მერეა ნინო. მოკლედ, აი ესეთი სოფლურად, მერე რა რო ქალაქში ვცხოვრობთ, ჩვენ სოფლელები ვართ. დედა, გამარჯობა. გამარჯობა. თუ არ მოკლედ. შეგწყვება რანაირად. არა, დედა, არ არის სირცხვილი, ნახე, ესე ხარ, ფერადად გაცვია, ლამაზად, აბა მითხარი, რა შეგრძნება გაქვს სამივეს რო ერთად ვხედავ? გული ხარობ და გული სიყვარული და ჯამთელად ვარ და კარგად ვარ. როცა სამივეს აბა ვხედავ. რა ი- ისე დარდობ ხოლმე? რატო არ ვიდიარდებ ახლა დიდხანს რო ვერ დედა, რას დარდობ? აი რა გაქვს სადარდებელი? სამივე კარგად ვართ, სამივე ბედნიერები ვართ. აი შეხედე, იღიმებიან. იღიმებიან ყველა, მეც ვიღიმები. რას მეც დარდობ ხოლმე? მამოქცეს დედა სასაცილო და საღიმაროდ საქმე. და ნახე რა მაინტერესებს, იცი? ეხლა ჩვენ აგერ დავბერდით. მეც როგორ თქვენ ახალგაზრდები ხართ. აუ, რა არ გახსენდება როგორები ვიყავით? კარგი. შრომელები. შრომელები. მიდღემშინ არ გიწყობნიათ არც სათამაშოზე, არც ჭამის დროს, არც ჩაცმის დროს, არც სადმე რო წასულხართ. სულ სიყვარულობით და სულ ჯანმრთელად და სულ კარგად იყავით დედა ერთმანეთში სამივე. მაგრამ შენ ეს ზარმაცი იყავი და რა ახლა გეტყვი? დათო იყო დაამშრომელი. დათო ემას ენაცვალა და დათო იყო შრომელი. ნინო? ნინო ცეკვა ემატო და ცეკვა დედა. ცეკვა. ცეკვა და ისე საქმე კი, კი, საქმე იცის, კი. დათო მშრომელი იყო, მე ზარმაცი. შენ ზარმაცი კი არ იყავი დედა, გინდოდა რომ რა მინდოდა? რა ვიცი, იჯექი რა იყავი და არც ბავშვებში გეერეოდი და არ თამაშობდი და რა. მოვისმინე. ეხლა ხო არ გაბრაზებ ხოლმე? არა, ახლა არა დედა, გენაცვალა დედა, ახლა ვამაყობ. გაიხარე. მოკლედ, აი ესე ვახარებთ ხოლმე დედას, სამივენი ჩამოვჯდებით და ფიზიკურად როგორები ვიყავ? ეხლა რო დაუბერდით. ჯანმრთელები არა დედა, არა, სახეზე, სახეზე. სახეზე კარგად ხართ დედა, თავის ცნაონაობასთან ერთად. სამივე, კარგად ხართ. კარგად. პატარები ხო ლამაზები პატარები, იყავით? პატარები, ლამაზები რო იყავით, პატარები იყავით ლამაზები და ახლა ქე დაბერდით აბა. და დაუბერდით დედა, ხო? იცი რა მაინტერესებს? გვაქვს უთვალავი პირსახოცები. მერე? ახლები, კარგები. ეს გაცრეცილი პირსახოცი რატო? ეს კარგად ავშრალებს. ჩემი არია ისი ხელისი და შენ გამანე შენი ხმარი ახალი. ამოიღეთ ხმახს, უმე რომ მალაპარაკებ. შენ კარგად საუბრობ. დიდი ვიდეო უნდა გადავიღო. აი ესე მომინდა, შეხედეთ. ნახეთ, აი ეს იასამანი დგას უკვე ჩემთან დაახლოებით 12 წელია. ანუ სულ პატარა იყო რომ დავიგე. არასოდეს არ მომიტეხავს ტოტი. ანუ იასამნებს არ ვკრიფავ. იმიტომ რომ ისე ჯერ ერთი მეცოდება რომ მოვწყვიტო. არ მინდა. აი ვაზაში ჩადებული იასამანი მე არ მინდა. მინდა აი ესე ეზოში ცოცხალი და ბედნიერი იასამანი. თან ნახეთ რა ფერია. თან ყველაზე სასწაული ის იყო, რომ იყო აი მოთეთრო იასამნის ფერო რა. და მერე დავემუქრე. გადაგჭრი იცოდე თუ არ გამოხდებით ხო და აი გამოხდა. ეხლა თქვენ კი არ დაიჯერებთ, მაგრამ ნუ დაიჯერებთ, არ დავეძებ. ეს ჩემი ნაძვი, რომლითაც აი ახალ წელს შევხვდი და ესე უნდა შევხვდე კიდე, ანუ მიხ პატარა ყლორტები გამოიბა და გაიზრდება. ნუ დანარჩენი იგივე, რაც ბევრჯერ გაჩვენეთ, ეს კოპიტი, ნახეთ, ეს არის კოპიტი. დროიდული კალენდრით კოპიტი არის საქართველოს ხე და მიყვარს ძალიან ეს კოპიტი. აი ესე ჩავიდეთ, დიდი ხანია ეზოში არ ყოფილა, შეხედეთ. ძალიან მომწონს ეს რა ლამაზია, ნახეთ. რა ლამაზია. თქვენ ეხლა ნუ ფიქრობთ, რომ მე რაღაცას გაჩვენებთ ტყუილა. არა, თქვენ ვიღებთ ეხლა ენერგიას, ნახეთ. ეს არის ფესვი. ხის ფესვი. ეს იყო მიწაში, ეხლა ცაშია ატატული. აი ესე. აი ესე. აი ლიმონები, ნახეთ. სასწაული. აი ეს ხე არ ვიცით რა არის. ნახეთ, იზრდება და ვერ მომთხარე, მაინტერესებს ბოლო რა აქვს. აი რა ხეა. შეიძლება არც არაფერი, მაგრამ იყოს გაიხაროს კაცო რას დავეძებ. მთავარია იხაროს. აი ჩემი ძმის ნახელავი. მე მყავს ძმა არაჩვეულებრივი. ჩემზე კეთილი, ჩემზე ერთგული. ეხლა იქ ზის. ისვენებს ეტყობა. აი ნახეთ ეს როგორ ნახეთ რა ლამაზია და რას გავს იცით? კოკორები როა ხო ლამაზია და ეხლა ძალიან გაიშალა, ანუ ძალიან არ უნდა გადაუშალო ადამიანს გული თუ არა, ესე ცოტა დავუშნავდები მე. ოი ეს ყვავილები გახარებულა. არის ჩემი ძმა. მარწყვი ბიბინებს, ჯონჯოლი ყვავის, ეს პატარა ნიორი ნახეთ, ახ, როგორი მოსავალი მაქვს. ქინძი და აი კიდე ნიორი შეხედეთ. ნიორი როგორ არის? აი იქ დიდი პრასი დგას ერთი ცალი. ქინძი, ხახვი და ასე შემდეგ. ეს დაფნის პატარა ყლორტები. უი, რა მაგარია. წავედი. ხო და ასე დაგათვალიერებინეთ. ეზო და ნახეთ, მე თავზე მისვია, წავისვი ზეთი გამოვხადე, როზმარინის ზეთი მე თვითონ. ჩემი ხელით, არ მინდა ისე ნაყიდი. გამოვხადე მისვია, არ მინდა რომ ეს მქონდეს თხელი თმა. პოსილიკა რო ვიყო არ მინდა. აი შინაურულად ესეთი პიჟამა ესეთი ჩუსტები, თბილი ქარი. აა აი მე ეს დამავიწყდა. აი ეს სილამაზეები, ნახეთ რა ლამაზია. ხო და აი ესე იყო ჩემი სიყვარულის ვიდეო დღეს. ბედნიერი კვირა გქონდეთ. ორშაბათის ზალი და მადლი მოგეწიოთ და გაიხარეთ. აა კიდე ნახეთ რა გაჩვენოთ. დაფნის ყლორტები. ეხლა დავასხავ დუღარეს, მერე გავაცილებ და დავლევ. გაიხარეთ.